სტუდენტობისას რა არის ის, რისი შესწავლაც ყველაზე მეტად გჭირდება? საკუთარი თავი. ჩვენი მისიაც სწორედ ეს არის. აქ იმისთვის ვართ, რომ საკუთარი თავი აღმოვაჩინოთ და ვიპოვოთ გზა მომავლისკენ. სწავლის პროცესში გეძლევა შანსი გაიგო მიხარ სინამდვილეში. ვექნები ფსიქოლოგი, შეისწავლე ადამიანის ხასიათს, მოусმენ და დაეხმარები მათ სტრესის მართვაში. ან მოსამართლე. გადაწყვეტილება მიღებულია, გასაჩივრებას არ ექვემდებარება. ან ადვოკატი. მოსამართლე ვაპროტესტებ. თუმცა მანამდე სტუდენტი. და კი, მე ჯიუ სტუდენტი ვარ. ან იქნები გაყიდვების მენეჯერი, ლიდერი ბიზნესში, ან გექნება შენი კომპანია, მართავ გუნდს და იქნები წარმატებული მენეჯერი. დიახ, ჩემი ასისტენტი დაგიკავშირდებათ. აბა, არის რამე სიახლე? ზაფხულის კვარტალში გაყიდვები რეკორდულად გაიზარდა. ან იქნები ტურიზმის სფეროში დასაქმებული და შენს ქვეყანას გააცნობ მსოფლიოს. ან პირიქით, ქართველებს გააცნობ მსოფლიოს. ჯიო არის ადგილი, სადაც ცოდნის მიღება საკუთარი თავის შეცნობით იწყება და შესაძლებლობები გარდაიქმნება რეალურად. აქ დაიპყრობ სცენას, მოიგებ ტურნირებს და იქნები წარმატებული. აირჩიე ჯიო, აღმოაჩინე შენი ლიდერული უნარები და გახდი პროფესიონალი.